საოცარი ხეობა ჩადის აქ და ვართ სასწაულ სიმაღლეზე. და ესეთი ციხე კოშკებია შემორჩენილი აქ. ძალიან ლამაზია. ეხლა მივდივართ აკლდამებში, ეგრეთ წოდებულ სიკვდილის სახლებში, სადაც ჭირიანობის დროს მიცვალებულები არა, ცოცხლები ადიოდნენ, რომ სოფელში არ გაევრცელებინათ ჭირი და სამწუხაროდ იქ გარდაიცვალნენ ყველანი და ეხლა ჩონჩხებია ძალიან ბევრი და წავიდეთ დავთვალიეროთ ეს ყველაფერი. ანატორის აკლდამებში მოვედით. აი ესე შედიოდნენ აქ დაინფიცირებულები და აქ გვეკვდებოდნენ. მთელი სოფელი გაწყდა აი აქ. სხვებისთვის რომ არ გადაედოთ შავი ჭირი, აი ესე ამოდიოდნენ, იცოდნენ რომ აქ მოკვდებოდნენ და სიკვდილის სახლები ქვია ამ ადგილს.